Dapiris bere barzaldeba ozurgvetshi tsatrebolos tsarobit amstomare sabiujeto tanxebis aramizdobrev kharjashi adanashaulobet mati tkmit ozurgvetis munitsipalitetis tsatrebolom arasamezarmeu arakomertsiuli iuridiuli pirebi ertrotsodebuli IP-ebi ertiani natsionaluri mozdraobis mkhardamjerebis dasakmebis miznit cherkna uqetsnobilia rom natsionalebis aktivistebis khelpasit uzrunvelsaqopat mkholot saparlamento archevnebis tsels biujetidan 100000obit lari daikharja. Ozurgetis municipalitetis sakrebulo 30 juridiul pirsafinansebs, sadats 1500-se meti adamiania dasakmebuli. Kholod gasul tsels aghnishnul samsakhurebshi 240 shtati daamates, ristvisats byudzhetidan 9 million larze meti daikharja. Sakrebulos deputati Lela Natsvaladze ambobs, rom es adamianebi natsionaluri mozdraobis sasargeblot agitatsias etseodnen da aktivurad iqvnen chartuli tsina saarchevno kampaniashi. Titkmis qvela IP, romelits sheikna Ozurgetis municipalitetshi, emsakhure Budam Holo Tertmizans, National Remozrobis, Activist Abisakmebas, the Guarebit Shale Badamian Machamos Halosromisini, Archonevistin, Artina Sarchino Periochis, Archonevis Gazas, Siebit Darbodnin, the Mushovnin, Hutinom Rishamosakas, Agitatia Satarevnes, Azogadebash. Თავისუფალი დემოკრატების წევრი დიმიტრი კვერხელიძე მიიჩნევს, რომ საკრებულოს თავმჯდომარემ ალეკო მამეიშვილმა საბიუჯეტო თანხები არამიზნობრივად დახარჯა. Შეიძლება და კონკრეტული მოსახურება გაცილებით ნაკლები დამჯდარიყო თუ იქ შტატები ექნებოდა ოპტიმალური, მაგრამ ეს იყო გაბერილი შტატები და აქედან გამომდინარე ადგილობრივ ბიუჯეტს ეს თანხა 9 მილიონით გაუზვირდა ბიუჯეტს ამის დაფინანსება და ეს კვალიფიცირდება როგორც არამიზნობრივი ხარჯი. ახალდანიშნული გამგებელი კოტე შარაშენიძე აცხადებს, რომ შტატები ხელოვნურად იყო გაზრდილი, სინამდვილეში კი დასაქმებულები სამსახურში არ დადიოდნენ და ხელფასი ბანკში ერიცხებოდათ. საარჩევნო კომპანიის წარმოებისთვის ჭირდებოდა და ხალხს ასაქმებდნენ. Ну, фактически, ასაქმებდნენ რა ნაირად, ახლა, ну, штатებს აკეთებდნენ და ну, ადამიანები მიდიოდა და არავინ არ აღმოწევდა ამ ადამიანების საქმიანობას. შესაბამისად, მივიღეთ დიდი რაღაც ხარჯვა თანხების ამათუ იმ აიფში და საქმე შესაბამისად არ კეთებოდა ამ თანხების ხარჯვის შესაბამისად. საკრებულოს თავმჯდომარე ალეკო მამეიშვილი ოპონენტებს ურჩევს საშტატო განრიგს გადახედონ და არამიზნობრივად გახარჯულ საბიუჯეტო ფინანსებზე ამის შემდეგი საუბრონ. შეიძლებათ გადახედო თქვა იგივე ოპონენტებს თქვა რომელი არის ეს სამსახური ესეთი IP რომელიც თქვა არ არის აქტიური თქვა არასრულებს თავის მომალეობას და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება იმაზე საუბარი თუ თქვა რამდენად გაბერილი არის ან რამდენად საჭიროა ან არასაჭიროა რომელიმე IP. დატოვებენ თუ არა ის ადამიანები სამსახურებს, ვინც წინასაარჩევნო დაასაქმეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი.